Teli Sakartvelos Bavshebs Lego Satamashoebi. Am aktsiis Farglebshi 17 oktyombers Sartashorisu Arasamtarobo Organizatsia Capus Lions Club Tbilisma svadasva asakis Bavshebistvis ganqutnili Lego firmis Satamashoebi Bolnisis Municipalitetis Bagebistvis chamoitana. Humanitarul aktsias Khalakis nomber 6-e Sabavsho Bagshi Adgilobrivi Khelisuflebis Tsaromadgelebi da Kvemo Kartlis Gubernatori Patakhizanishvili estrebodnen, romlemats patarebs Satamashoebi tavad miutanes da sachukrebit gamotsovli sikharuli matan ertad ნახეთ როგორ ის ასემოვნო ხმაურია და ჟრიამულია ბავშვებიც. ეს არის ძალიან ახალგარემონტებულ ბაღში ახალი სათამაშოები. მოუვედით ეს სიხარული ყველამ ჩვენ გავიზიარეთ. ეს იმას ნიშნავს, რომ კიდევ და კიდევ უფრო მივდივართ წინ, ინფრასტრუქტურა იხვეწება, ძალიან თანამედროვე ევროპული ბაღია. საერთაშორისო ორგანიზაცია უკვე მეორე წელია აქტიურად თანამშრომლობს სოფლიო ბრენდთან, ლეგო თოისთან. ორგანიზაციამ ჰუმანიტარული დახმარების ფარგლებში ორჯერ მოიპოვა გრანტი და მიენიჭა პრიორიტეტი ევროპული ხარისხის ლეგოს სათამაშოებს. მათი წარმოებული სათამაშო კონსტრუქციების სერიაა. ეს არის სპეციფიკური გეომეტრიული და არაგეომეტრიული ფიგურებისაგან შესადგენი კონსტრუქციები, რაც ხელს უწყობს ბავშვის აზროვნების განვითარებას. ეს ჩვენთვის არის მეხუთე რეგიონი, მანამდე უკვე ოთხი რეგიონში დავარიგეთ და გრძელდება ტურნე საქართველოს მასშტაბით ყველა რეგიონში ჩავდივართ და ვარიგებ სათამაშოებს, ლეგო სათამაშოებს. არის ძალიან უსაფრთხო, ხარისხიანი, არის ორ ასაკზე გადარაცხებული, ოთხი წლამდე და ოთხი წლისევით და ძალიან კარგი არის გონებისთვის და უშუალოდ ბავშვის განვითარების სათამაშოები ნომერ პირველია მთელ მსოფლიოში. გენერალური პარტნიორი ამ პროექტის არის სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და მოხალისეების კვებას უზრუნველყოფს კომპანია დელფინი. ორგანიზაცია მაღალი ხარისხის ლეგო სათამაშოების 20 ყუთი ჩამოიტანა ბოლნისში. როგორც ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელმა აღნიშნა, სათამაშოები მუნიციპალიტეტის 12-ე ბაღში გადანაწილდება. დღეს შემოვიდა არასამთავრობო ორგანიზაცია მოგვაწოდა საჩუქრად ლეგოს ფირმის სათამაშოები, რომელიც გამოირჩევა ძალიან მაღალი ხარისხით. კიდევ სასიამოვნო შენაძენი გვაქვს ბაღებში, შემოვიდა ახალი პიანინოები, რომელიც რაღალი წელია უკვე აღარ შემოსულა და საჭიროებდა განახლებას. აღსანიშნავია, რომ ქალაქ ბოლნისის ნომერ 4, ნომერ 5, ნომერ 6, დაბა თამარისის, დაბა კაზრეთისა და სოფელ ქვეშის საბავშვო ბაღებს გარდა აღნიშნული სათამაშოებისა მუნიციპალიტეტისგან გადაეცათ ახალი პიანინოებიც.